მდინარეობდა თბილისში გარემოს დაცვის დღისადმი მიძღვნილი მარათონი მოეწყო. Სპორტული შეჯიბრი ამ დღისადმი მიძღვნილი პირეულის ფარგლებში ტარდება ვაკის პარკიდან თავისუფლების მოედნამდე მანძილი 300 მეტმა ადამიანმა დაფარა. გამარჯვებულები კატეგორიების მიხედვით გამოვლინდნენ და სპეციალური პრიზები და მედლებით დაჯილდოვდნენ. მარათონის მიზანია ხელი შეუწყოს მოსახლეობაში ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვას. 5 ივლისი არის გარემოს დაცვის დღე და დღეს ჩვენ ქალაქის მერიამ პროკურატურამ ჯანსაღი ცხოვრების წესის დევიზის ქვეშ, ნარკომანიის წინააღმდეგ ბრძოლის დევიზის ქვეშ აი ესეთი მარათონის ორგანიზება გადავწყვეტეთ. ეს არის ვეფხვ ძალიან მნიშვნელოვანი დღევანდელ სიმბოლურ დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის აკოპნა, ვინაიდან როგორც ხედავ საზოგადოების ძალიან ფართო ნაწილი თბილისში დაინტერესდა დღევანდელი გარბენით. ჩვენ ყოველთვის შევერთებით და ვიქნებით იმ ადამიანების ხარეს, რომლებიც იბრძოლებენ ნარკოტიკის წინააღმდეგ, იქნებიან ჯანმრთელი ცხოვრების წესის მომხრე. მე ვიღებ მონაწილეობას ამ აქციაში, ვაპირებ ბოლომდე მისვლას. აქ ვარ ძალიან ბევრი ვაკელი ახალგაზრდები და მოუწოდებ ყველას ჩაერთოს ამ აქციაში, რადგან ძალიან კარგია ჯანსაღი ცხოვრების წესით ცხოვრება.